ჩვენს უმაგრეს ხაბრებს, რომლებმაც ეს კოთფუძე არ დაზოგეს თავი და ენერგია და აი ასეთი მშვენიერი გამოცდა გვაჩვენეს. თქვენ რაც იხილეთ წინა დარბაზში, ეს იყო ოთხრიანი შრომის შედეგი. მინდა მოგილოცეთ ამ გამოფენის გახსნა და შეგახსენოთ, რომ ინფორმაცია სამინისტროს მიერ გამოცხადებული საგრანტო პროექტი და გამოიმარჯვა და ამ პროექტის ფარგლებში ჩატარდა ეს შესანიშნავი მასტერკლასები. საჩუქრად დაგვრჩა ეს შესანიშნავი გამოფენა, რომელიც ჩვენთან დაჩება. მე მინდა ჩამოგზავნებულ სტუმრებს, რომლებმაც აქტიურად მიიღეს მონაწილეობა და ჩვენი ბავშვები, ჩვენი ახალგაზრდა მხატვრები დააუფლეს ახალ ხელოვნებას, ახალ მეთოდიკას, რომლებმაც არის ხო ახამდე დამაცებული და მიმედოვნებ ასე ეს დამკვიდრდება ჩვენს მუნიციპალიტეტში და ზუსტად კულტურის სამინისტროს საგანტო პროექტის მიზანიც მაინც ის იყო, რომ რაღაც ნოვაცია დამკვიდრებულიყო ჩვენ სამხატვრო სკოლაში. ასევე გრანტი მოიგო, მინდა გითხრა, ახალციხის სამუსიკო სკოლამ, რომელმაც როიალი მოიგო და მალე ახალი როიალი მოდნება საკონცერტო და ესე ჩვენმა ორმა სამხატვრო და მუსიკალურმა სკოლამ ესე თავისი დაწერეს და გამოიმარჯვეს ეს გრანტები და ძალიან სასწაულია. მე მინდა მადლობა უხრა სკოლის ადმინისტრაციას, რომელიც გვანებირებს ხშირად თავისი გამოფენებით, აქტიურად მონაწილეობენ ყველა ღონისძიებებში და მადლობა შენ ჩემ უკაკო ასეთი დიდი შესაძლებლობისთვის, ასეთი დიდი თავდასხმებისთვის, ლამაზ გუნდთან ერთად. იცით, სამხატვრო სკოლის პედაგოგებმა მოხატეს ტბაზე უზარმაზარი სამუშაო გააკეთეს ის კედელი და მე მინდა მისთვისაც ამ შესაძლებლობისთვის დიდი მადლობა გადაუხადოთ ლელას, მის თითოეულ წევრს, რომლებმაც რამდენიმე წლის განმავლობაში მართლა მძიმე შრომა გაწიეს. ეხლა უზარმაზარი კედელი, ვინც ტბაზე დადიხარ მარბას ის ტერიტორიაზე, ნახავთ ალბათ რა ლამაზად არის მოხატული და მადლობა ჩვენ სტუმრებო, მადლობა ბავშვებო, რომ ასეთი დიდი დაინტერესება გამოიწვიეთ და მადლობა მშობლებსაც, რა თქმა უნდა, რომლებმაც ხელი შეუწყეს თავის ბიძებს. მადლობა ყურადღებისთვის. ვინაიდან დევანდელი ხე არის გამორჩეული, ჩვენ საშუალება გვაქვს და ახალგაზრდა ხალხი ეს არის ჩვენი რეგიონის ახალგაზრდა საინტერესო და მინდა
Soku. Thank you.
და ისე ვირმა კონსერვი მოვიდა. გაკრა. კიდე ერთი ოცარეულში. მოგეთმაგოთ.